როცა ხელფასი მქონდა 560 ლარი, ჩემთვის წარმოუდგენელი იყო, როცა ჩემი კოლეგები ბრექვასტზე კი არა, ლანჩზე გადიოდნენ ანტრეში. იმიტომ რომ, ნუ, მათემატიკა ძალიან მარტივია, რომ ყოველ დღე რო ჭამო აქ, საშუალო ჩეკი საკმაოდ მაღალი არის და არაფერი დაგრჩება, მაგრამ ნუ ალბათ ჩემზე მეტი ხელფასი ჰქონდათ და შესაბამისად ჰქონდათ მაგის უფუნება, მაგრამ მე არ მქონდა ნამდვილად და სახლიდან მომქონდა სულ საჭმელი, რომელსაც ჩემი მეუღლე აკეთებდა სპეციალურად, რომ მე წავიღო სამსახურში. ხო და აი ანტრეში ეხლა რო შემიძლია რომ საუზმედ წავიდე, ეს ფუფუნება არის. დიახ, ეს ფუფუნება არის, მაგრამ ზუსტად მახსოვს, კარგად მახსოვს. აი, როგორ რაღაცა არის, იცი, ანტრე ჩემთვის, როგორც აი რაღაცა ფუნთუშა, რომელზეც ოცნებობ, მაგრამ რო არ შეგიძლია რომ მიეკარო რაღაც, იმიტომ რომ რაღაც რაციონალი გიშლის ამაში რა.